საზოგადოების პოდკასტი „ხალხობაშვილი მოძრაობა ქართული რესპუბლიკის დამფუძნებელი“. პირველი თემა გვაქვს მოგა და კრიზისი პოლიტიკაში და შენი აზრით რა არის პირველ რიგში ის რასაც ადამიანი პოლიტიკაში შესულს კარგავს დრო, პრინციპები თუ ცნობიერებთან კავშირები? ხო, ეგ ცოტა ისეთი კითხვაა რა გააჩნია ზოგადად ადამიანს რის აქვს გადაწყვეტილი პოლიტიკაში წასვლა. ანუ შინაგანად რამდენად აქვს გააზრებული რა სფეროში მიდის, რის საკეთებლად მიდის, რა პასუხისმგებლობები ეკისრება. იმიტომ რომ ხო გამონათქვამი სხვა არსებობს რომ ეს მხოლოდ იმაზე არა, რომ რაღაც ძალაუფლება ჩადიოდეს ხელში. ძალაუფლება სჭირდება რომ ამისთვის იყო გზად, ამის სამართავად, ამის გამოსაყენებლად და სწორი მიმართულებით მის სამართად. შესაბამისად, ეხლა სამწუხაროდ აი ეს კრიზისი, რამაც გამოიწვია დობის განსაკუთრებით, ის არის, რომ ჯერ ის რომ ერთი და იგივე სახეები უკვე ათწლეულების განმავლობაში, რომლებიც პოლიტიკაში ტრიალებენ და შემდგომ ის, რომ ძირითადად პოლიტიკას აკეთებენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ ფინანსური შესაძლებლობა, რომ შექმნან პარტია და გააკეთონ ეს პარტიული აქტივი, რომელიც თავიდან ბოლომდე ფინანსებზე არის დამყარებული, ხო? ამიტომაც არის რომ ეს საზოგადოების დამოკიდებულება, რომელიც პოლიტიკის მიმართ არის, რომ თუ შენ ფული არ გაქვს, აუცილებელი ერთ-ერთი კი არ არის აქ აუცილებელი წყარო ფინანსი, ხო? აი ფულის გარეშე წარმოუდგენელი გონიათ პოლიტიკის კეთება, მაშინ, როდესაც პოლიტიკა არის ჩვეულებრივი პროფესია, რომელიც უნივერსიტეტში ისწავლება და თვითოეული პოლიტიკოსი არის ადამიანის მიერ და მოსახლეობის ამომრჩევლის მიერ დასაქმებული ადამიანი, რომელსაც თავისი საქმე, თავისი ვალდებულებები, თავისი პასუხისმგებლობები აქვს, რომ გაანკარგოს თუნდაც ეს ქვეყნის ბიუჯეტი და ის გადაანაწილოს ისე, რომ რაღაცა ყველაზე თანაბრად გავრცელდეს, მიიღოს ესეთი კანონები, რომელიც რაღაცა თვითოეულ ადამიანს თანაბარ პირობებში ჩააყენებს და ესეთი წვრილმანი დეტალებისგან შედგება, ამიტომაც არის, რომ ყველა პროფესიის ადამიანი რეალურად საჭიროა პოლიტიკის საკეთებლად და არა მაინც და მაინც რაღაც განსაკუთრებით ძირითადად მაინც იურისტები მიდიან ხოლმე პოლიტიკაში ან ეკონომისტები და ხო ჟურნალისტებიც ნუ ასე თუ ისე ხო მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ აი დამოკიდებულებას გააჩნია თავიდანვე აი რას კარგავს ადამიანი რომ კითხვა დაახლოებით ეგეთ ფორმულებით ხო რა ანუ რას ანუ ის რასაც ადამიანი პოლიტიკაში შესულს კარგავს ხო აი ხო რეალურად ანუ თუ გააზრებული გაქვს რისთვის მიდიხარ პოლიტიკაში ჩემს ეს არაფერს არ კარგავ ანუ თუ გააზრებული გაქვს რომ პოლიტიკის კეთება მინდა იმისთვის რომ შენი ქვეყნისა და ერის მდგომარეობა გაღელვებს და გინდა რომ უკეთესი გარემო შექმნა ჩემი აზრით მან დასაკარგი მე პირადად ვერაფერს ვერ ვხედავ თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ რა იქიდან გამომდინარე რომ ძალიან სტერეოტიპულადაც რომ მივუდგეთ ძალიან დიდი სირთულეების წინაშე დგას დღეს ადამიანი რომელიც პოლიტიკაში მიდის იმიტომ რომ საზოგადოების ხელმძღვანელი დამოკიდებულება რომ აი პოლიტიკას აკეთებენ პოლიტიკა ბინძურია პოლიტიკას აკეთებენ ბინძური ადამიანები ნებისმიერ შემთხვევაში რაღაცა ბინძური მოგეცხობა და ასე შემდეგ ხო და ეს სწორედ აი იმ უნდობლობიდან იწყება რომელიც მე ვფიქრობ რომ ყველაფერს თუ რამეს სიბინძურე ესე შემოეცხობა ხოლმე მაგას მაინც ადამიანები ვახერხებთ თორე თავის თავში თვითონ პოლიტიკა რასაც გულისხმობს მე ვერ ვხედავ ვერანაირ სიბინძურეს რეალურად ისტორიულადაც რო გადავყვეთ აი პოლიტიკა იყო და ეს მოლაპარაკებები და ეს დიპლომატია იყო იმის საწინდარი რატომაც თავის დროზე ხო ყველაფერი ომებით წყდებოდა ხო ანუ გარდა ძალადობრივი რაღაცა დაჯაბნის გარდა სხვა გზა არ არსებობდა მე ეს პოლიტიკა შემოვიდა და დაიწყო ვაჭრობა ვთქვათ იქ ვიღაცას ჰქონდა ვთქვათ ტყავი ვიღაცას ჰქონდა მარილი და ვიღაცას ხორცი და ესე პატარ-პატარა ვაჭრობებით დაიწყო ხო და მე ჭირდებოდათ მშვიდობა ამ ყველაფრის გასაცვლელა თუ სავაჭრო თუ ასე შემდეგ და აი ასე იქნება ზოგადად პოლიტიკას დაიწყო მშვიდობა რა ხო ოსნები
თავარი რა გინდა არ გინდა იმუშავა, იმიტომ რომ მშვიდობა როგორც ზოგადად თითოეული ადამიანისთვის მნიშვნელოვანია, ხომ მშვიდობა იმის საწინდარი, რომ რეალურად თითოეულმა ადამიანმა მნიშვნელობა არ აქვს რა პროფესიის არის ეს ადამიანი, რომ თავისი საქმე აკეთოს რაღაცა მშვიდად დაძაბულობის გარეშე და შესაძლებლობა ქონდეს რომ მთლიანად თავისი შესაძლებლობები პროფესიული გონებრივი მენტალური ასე შემდეგ ორიენტირი მოახდინოს იმის კეთებაზე რაც უყვარს და ეს მშვიდობის გარეშე არის გარდაუვალი. ხომ მშვიდობა ნებისმიერ შემთხვევაში მნიშვნელოვანია. უბრალოდ ქართულმა ოცნებამ დაიჭირა ის ნარატივი, რომ თვითონ არის ამ მშვიდობის გარანტი იმ კუთხით, რომ თუ მთავრობა შეიცვლება, საქართველოს ნებისმიერ შემთხვევაში ხო ომში მოქმედა ბილბორდებზე, რომ აირჩია მშვიდობა, არა ომს. კი. შარშანი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ამ ყველაფერს ხელი შეუწყო ზოგადად ის გასთვალისწინებელია რა, ქართულ მოსახლეობაში სრული უნდობლობა იმ პოლიტიკური სპექტრის მიმართ, რომელიც დღეს ყავს და ამას თავისი მიზეზებიც აქვს, მოდი პროპაგანდა მოქმედა. პროპაგანდამ რა თქმა უნდა იმოქმედა, უბრალოდ იმას ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ პროპაგანდა არ არის ესე რაღაცა ჰაერიდან მოგონილი, ხო რაღაცა სიმართლის მარცვალი არსებობს ხოლმე და მე ამაზე აშენებენ თავისი სიცრუით და თავისი რაღაცა მოგონილი წარმოსახვითი ფაქტებითაც მათ შორის, თუმცა რაღაც საწინდარი სიმართლის ყოველთვის აქვს ხოლმე რა პროპაგანდას და კი იმუშავა პროპაგანდამ და მე მოსახლეობასთან ძალიან ახლო შეხება მაქვს, სულ ელაპარაკები, სულ ხვდები, განსაკუთრებით რეგიონებში ხშირად დავდივარ და რეალურად აი მთლად ისეც არ არის, როგორც რაღაცა ადამიანების რაღაც ნაწილი აღიქვამს, რომ ეს ქართველი ხალხი რაღაცა მოწყულდა, ყველაფერი ჯერა რასაც ქართული ოცნება იძახის, არა, აქ უბრალოდ შედარებითია ყველაფერი და აი რატომღაც ეს დამოკიდებულება არის საზოგადოებაში, რომ საბოლოო ჯამში რაღაც მომენტში არჩევანს ამ ოპოზიციასთან შედარებით ქართული ოცნების გაკეთებს კიდე რაღაც ნაწილი. თუმცა ბევრი რაღაც არის, რაც ქართული ოცნების არ მოწონს და თუნდაც ემიგრანტებთან დაკავშირებით ეხლა რაც მიიღო, თუნდაც იმ უცხოურ ქალაქების მშენებლობაზე რომ გავამახვილოთ ყურადღება, ქართული მიწების გაყიდვა ვერ მაჩვენებთ ვერც ერთ გინდაც ქართული ოცნების ამორჩევას თუ არ ჩავხურთ რაღაცა პატარა ნაწილი პროპაგანდისტების, რომლებიც ამით ხეირობენ, რომ ეს ინიციატივები და ეს შემოთავაზებები ქართული ოცნების მოწონდეს. ასე რომ კი, რა თქმა უნდა. ევროპაში. ამიტომ ის დამოკიდებულება ვითომ ოპოზიციური ნაწილის, რომ რაღაცა ქართული ოცნების ამორჩეველთან საუბარს აზრი არ აქვს და ეს რაღაცა მაინც ესე ქოცინაცის ძახილი რაც არ მიყვარს და მე არასდროს არ ვიყენებ ამ ტერმინოლოგიას ადამიანებს მიმართ. ფიქრობ, რომ მაგრამ პირადად მე მეხებიან ესე. ხო, არა, ეგ იმას არ ნიშნავს ჩვენც უნდა შევეხო. ანუ რაღაცაში ხო უნდა გამოვიხატებოდეს, რომ ჩვენ უკეთესები ვართ რეალურად, როცა ვამბობთ, რომ მოგვეწებებენ ეგრევე ნარს. კი, რა ვქნათ, ეგ ხა ჩვეულებრივად და ეგეც პროპაგანდის ნაწილია, რომელსაც ჩვენ წინ აღვიძებთ პროპაგანდა, ხო? და ჩვენი რეალურად იმის გამოხატულება, რომ რაღაც უკეთეს მხარეს ვდგავართ და უკეთეს გარემოს ვთავაზობთ, ხო, საზოგადოებას და ზუსტად იმიტომ ვდგავართ ქუჩაში, რომ უკეთესი გარემო გვინდა რომ შეიქმნას, რომ ჩვენი აზრი, ჩვენი თავისუფალი რაღაც აზრის გამოხატულება და სიტყვა ფასდებოდეს როგორც ჩვენი და არა როგორც რაღაცა მიკერძოებულად რომ ვიღაცას მიგვაწერონ, რომ აი ეს არ დაუჯერო ამას, იმიტომ რომ რაღაცა ნაცია თუ ხოცია თუ ბიჭია. მოხდულებენ წარმოიდგინეთ და 59-ს ჩუქნიან ახლა. ხო, მაგრამ და საბოლოოდ აი მანდაც არ არის ლოგიკა. ნახე, ყველაფერში იძახიან, რომ გარედან დაგვაძალეს პრემიერო დაგვენიშნა, გარედან დაგვაძალეს ხო ანტიკორუფციული ბიურო რო გაგვეკეთებინა, გარედან დაგვაძალეს ის გვექნა, ანუ ამათ თუ აძალებდნენ გარედან, ჩვენ რანაირად ვართ დაფინანსებულები, ხო? ანუ რა ვიცი, ხა Deep State თუ მაგათ აძალებდა, რაც უნდა გაეკეთებინათ და ეგენც აკეთებდნენ. ნუ მაგას ძალიან დიდი ისტორიული ჩაშლა აქვს რეალურად რა, მაგრამ ეხა რა მე არ მჯერა რომ ვინმე კობახიძეს ურეკავს Deep State-დან რა გავაკეთო ეხა ჩემთვის დაუჯერებელია, იმიტომ რომ რა ვიცი, თვითონ ბიძინა ივანიშვილი არ ურეკავს კობახიძეს თუ რაღაცა მაინც და მაინც იმაში რაღაცა სისულელის სათქმელად მე არ დაჭირდა, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ თუნდაც ამ არაბულ ინვესტიციასთან დაკავშირებით კობახიძე არც კი მიაკარა, ხო, იმ კადრებიდან ძალიან კარგად ჩანს, რომ ბიძინა ივანიშვილი იყო მთავარი აქტორი. ხო და ნუ ამ ადამიანის სასაუბრო ენა და რაც ყველაზე კარგად ისმის, ეს არის ფული. კი, შესაბამისად დიქტატურა. ნუ მაგასთანავე ერთი ამბავია, ფული ასოცირდება ზუსტად მომხალისებასთან, ყველაფერთან, სხვა რაღაც იქით ვერ იხურება, იმიტომაც გარშემო ამიტომაც ძირითადად ის ადამიანები ყავს შემოკრებილი, რომელიც იცის, რომ შეუძლია იყიდოს და ნუ ნაყიდი ცხავს.
რეალურად რა, იმიტომ რომ ეხა მე ვიღაც არ ვიცი რა ისე მეკცეოდეს როგორც ყობახის ივანიშვილი ეკცევა და თან ფორმალურად ამ დროს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი მე რქვას, არ ვიცი, საკუთარ თავში. მე ვიყავი, კი, ანუ მე ვიყავი 2017 წელს ვიყავი მცხეთის საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი. და კი ვიყავი 51 ნომრით, მაგრამ მე პარტიული არასდროს არ ყოფილი ვარ რეალურად. 2016-ში მოვჭი პავლენში სწავლას, ჩამოვედი და მე ვარ დევნილი ახალგორიდან. და ჩემი რაიონიდან დევნილები ჩასახლებულები არიან წეროვანის დევნილთა დასახლება არსებობს წელკანის, ფრეზეთის და რო ჩამოვედი, ანუ ამ ახალგორს სხვათა შორის ახალგორის რაიონს ეხა რო გააუქმეს სამხრეთ ოსეთის დროებითი ადმინისტრაცია გეცოდინება ეგამბავიც, ხო, ახალგორის არ გაუქმებულა, ახალგორს თავისი გამგეობა აქვს და თავისი საკრებულო ყავს. ხო და როდესაც ამის გაუქმება მოხდა, ეხა ეს იყო ფორმალურად აი კიდე ინარჩუნებდა იმ სახეს, რომ საქართველოს ეს ტერიტორიები დაკარგულად მიჩნეული არ აქვს და რაღაცა ელემენტარული რაღაც დიპლომატიის ენაზე მაინც ან რაღაც გარკვეულ პასუხისმგებლობებს და ვალდებულებებს ინარჩუნებს, რომ ამ ტერიტორიების შემოერთება და საბოლოო ჯამში საქართველოს ტერიტორიებად აღიარება მოხდება, ხო? და ახალგორის რაიონის გამგეობა ჯერ კიდევ არსებობს. იმ პერიოდში ვინც იყო ახალგორის რაიონის გამგებელი, იმ ადამიანის შემოთავაზება იყო ჩემთან, რომ ყოფილიყავი საკრებულოს წევრი, იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად ჩვენს აი როგორც ახალგორის რაიონიდან დევნილ ადამიანებს ჭირდებოდა ცოტა მეტი ყურადღება, რომ აი ეს რაღაცა დევნილთა დასახლებებში რაღაცა ელემენტარული რაღაცა ინფრასტრუქტურული პროექტები მაინც განხორციელებულიყო და არასდროს არ ყოფილა დევნილი ადამიანი მცხეთის საკრებულოში. და რეალურად მთავარი ორიენტირი რაც გადიოდა, სხვათა შორის აქ შედიოდა ადგილობრივი სოფლები რაც არის რა, წეროვანი, გოროვანი, ჩარდახი, პროექტ ინსტიტუტის ხალხობა და ასე შემდეგ და ამ სოფლების ყველას დეპუტატი გავხდი 2017 წელს. და ზუსტად ეგ იყო მთავარი ორიენტირი, რომ ჩემთვის რაც იყო მიუღებელი, აი რაც მანამდე მოვისმინე, რომ აი თუნდაც მცხეთის ეს დეპუტატი ვინც იყო მაშინდელი, ხო, დიმიტრი ხუნდაძე იყო და რაღაც საკრებულოშიც გადავეყარე რამდენიმე ეგეთ წევრს, მაგალითად პატრიოტთა ალიანსია შევეძლია დავასახე, რომლებიც ანუ რეალურად ამ დევნილებს, რომლებიც ჩვეინებით კი არ ჩამოვსახლდეთ, ანუ ომის მერე გადაწყვეტეს, რომ მცხეთის ტერიტორიაზე დავსახლებულიყავით და არ აღიქვამდნენ როგორც რაღაცა აი საკუთარ მოსახლეობას. რა, რომ აი მაგათ თავისი გამგეობა ყავთ, მაგათ თავისი ბიუჯეტი აქვს და აი აქედან რატომ უნდა მიექცეს ზედმეტი ყურადღება რა და ჩემთვის ეგ დამოკიდებულება იყო აი იმდენად მიუღებელი, რომ წარმოუდგენელი ბევრი რაღაც იყო, კი რა თქმა უნდა, მე იქ უამრავი პროექტი მაქვს ჩატანილი, რა მოსახლეობა საკუთარი მანქანით ჩამყავდა და ხან მეერს, ხან გუბერნატორს, რა ვიცი, წერილებს მატანდნენ ჩამქონდა, ჩემით დაწერილი უამრავი პროექტი მაქვს, როგორც წერილობითი ფორმით დაფიქსირებული, ისე საკრებულოზე წარდგენილი და არაფერს რო ყურადღება არ ექცეოდა, ვერ ხედავ, რომ რაღაცა მზაობა არსებობს ამ ადამიანებისგან, რომ თუ პოლიტიკა იყო თვითონ ეგეთი, ხო? იქ თუნდაც მცხეთის საკრებულოში ერთი ადამიანი იყო, სხვადასხვა სოფლების წარმომადგენელი, რომელიც სხვადასხვა პროექტებს ეწინააღმდეგებოდა. რა მაშინაც ჰქონდა სხვათა შორის ერთ-ერთი ესეთი შემთხვევა, რომ საგურამოს თავზე ამ ზუსტად უცხოური რაღაც ქალაქ სოფლის მშენებლობის ამბავი იყო და YouTube-ზე თან ჩაშვებული ჰქონდათ ირანულ ენაზე და ინგლისურ ენაზე თუ არ ვწდები რეკლამა, სადაც პირდაპირ ამბობდნენ, რომ რაღაც 3 საათიანი ფრენის მერე წალკოტში ხარ და რაღაც სიმწვანეში და ასე შემდეგ და შეიძინეთ აქ სახლები და რაღაც და მაგ სხვათა შორის მაგ ქალაქ სოფელი ესე დაარქვეს თუ რაღაც ეგეთი სახელი ჰქონდა, ეწინააღმდეგებდა მთელი საკრებულობა ეწინააღმდეგებდათ. ანუ პირდაპირ გეუბნებით, რომ იქ არ იყო რაღაცა ნაცების დეპუტატი, კოცების დეპუტატი, არა, ყველა წინააღმდეგი იყო მაგ პროექტის, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ დეცენტრალიზებული არ გვაქვს ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობები, ხო? აქედან, რა ვიცი, ეკონომიკის სამინისტრო, კულტურის სამინისტრო და გარემოს დაცვის სამინისტრო, აი თუ რამე არსებობდა, ყველანაირი ნებართვა ჰქონდათ იმ ადამიანებს, რომ იქ აეშენებინათ ეს პროექტი განახორციელებინათ. ასე რომ მე რა ვიცი, იქ არაერთი ადამიანი გავიცანი და არაერთი ადამიანის მზაობა დავინახე, რომ რეალურად ანუ უყვარს ეს ქვეყანა, მაგრამ თავზემოდალა არ არის პრინციპი არის რა რეალურად მოწყობა გვაქვს ისეთი კონსტიტუციური დღეს ქვეყანაში და მმართველობის ფორმა, რომ 1-2 ადამიანი რა ვიცი, მაქსიმალურად კონტროლს ახორციელებს მთელს რაღაცა სახელმწიფო ტერიტორიაზე. ასე რომ
აი ეს ყველაფერი მისახედია, ეს ყველაფერი გამოსასწორებელია და საბოლოო ჯამში აი ყველაზე მეტად რაც ყოფს, მაინც აი ეს პარტიული ნიშაა და ის რომ აი ამ პარტიებმა აი ამ პარტიებმა რაღაცა კი, რა თქმა უნდა. აი ხა მაგალითად ჩემ მიმართ უნდობლობა რაღაც კუთხით იმ საკითხში წამოვიდა, რომ აი მაგალითად ამას რა უნდა ტევ პირველზე ამ ფორმულაზე თუნდაც არ არის ვინ მიიყვანდა. ხო, აი წარმოიდგინე რა. ხო და რეალურად ეხა ხელი გამოსვლა ხო საერთოდ პოსტებს. დაპირისპირებას და გინებას. ხო ხედავთ რა. გიპასუხებ, შეიძლება გიპასუხო. ეს როდესაც ქართული ოცნების პოლიტიკოსები მეუბნებიან, რომ ეგ არის გენში, რომ როდესაც შეურაცხყოფას აყენებენ ქართველ კაცს, პასუხობ ძალით და აგრესიით. გენმა, რომელმაც მე ამღზარდა, მასწავლა, რომ სადაც ქალია, სადაც არასრულწლოვანია, სადაც ზრდასრული ასაკიანი ადამიანია, ერთი წუთი შეიძლება დავასრულო? არა მხოლოდ გენიტალიებზე უნდა მიუთითო და შუათითები ვაჩვენო. არამედ ზედმეტი სიტყვაც კი არ უნდა ვთქვა. გენი, რომელიც მასწავლიდა, რომ თუნდაც 100 და 1000 კაცი ვიყო, ერთ წაქცეულ კაცს 4-5 კაცი წიხლებით არ უნდა შედგეს. დღეს ხედავ საპირისპიროს და ქართული ოცნება, რომელიც ქართულ ნარატივს არის მომჯდარი, მიმტკიცებს, რომ დღეს ქართველობა ზუსტად ეგ არის. რაც გუშინ აი აქ ვიხილე. გასაგებია, ნახე მომისმინე. მე არ ვამართლებ არც ერთ ადამიანს, ნახე. მე არ ვამართლებ არც ერთ ადამიანს, რომელიც იგინება ან აგრესიულად არის განწყობილი მეორე ადამიანის მიმართ. უბრალოდ კითხვას გისვამ. თქვათ ეგეთი ხალი გამოჩნდა. ყოველდღე აქ გინებით, რატომ აყენებს შეურაცხყოფას? კეთხვი, ნახე. ირებს ვინ შტაბში. გაინტერესებს ამ მენტალობით და ამ გენით საიდან მოვდივარ? ახალგორის რაიონი გაგიგია? 2008 წლის მერე ოკუპირებულია. 17 წლის განმავლობაში შეგიძლია მითხრა ქართული ოცნების ერთ-ერთი პოლიტიკური აქტი, რომელიც ეგიც ის იყო ლაივში მიდიოდა ეგ კადრი და მანამდე ვუთხარი ამ ჟურნალისტ გოგოს რომ მე ჩაგეწერები მეთქი, იმიტომ რომ ჩემს მეგობრებს დაყვებოდა უკან რა ეს ზოგს ეს რაღაცა ნახევრად ამფარებული ის ხო იცი ზოგს დენავისაც ეკეთდა და ესე დაყვებოდა მიკროფონით რომ აბა საჩხუბრად ხარ მოსული და ხო რა აი რატომ ალავს სახის და რაღაც და ამ ჩემ მეგობრებს ახლა არ უნდათ ინტერვიუ რა და ჩვეულებრივად აი კიბეებზე მართლა ანუ არავინ არ იმალებოდა რა თქმა უნდა და არავის იქ არაფერი არ დაუზიანებია და საჩხუბრად არავინ მისული არ იყო და მე როგორც წესი არც მიღაბი მიკეთე არასდროს არ ხუდი მახურავს რაღაცები ხო და ვუთხარი რომ მე ჩაგეწერები მეთქი და ცოცხალი თავით არ ჩამწერა ანუ არა და ერთხელაც ამ ჩემს გვერდით უდგა არ დამეთახმება კადრში შევედი ეგრევე ჩემს მეგობართან რომ მივიდა და ამან თავი გაწია კიდე არ უნდა და ინტერვიუ აი მაგ დროს შევდივარ კადრში ზუსტად მე და ის კითხვა რაც დასვა მე დავიწყე პასუხის გაცემა თორე ჩემთან არ მოდიოდა კაი არ ლაივში იყო და რა ჩაწერეთ თუ რა ჩაწერით რომ ყოფილიყო ვიცოდი რომ არ გაუშვებდნენ სხვათა შორის ანუ ვიცოდი რომ ლაივში იყო იმიტომ რომ შევამოწმეთ მანამდე რა ნუ მაგის შესაძლებლობა არსებობს ხო და ნახე იმიტომ რომ მაინტერესებდა მანამდე მქონდა მე მაგის გამოცდილება რომ ჩავეწერე და არ გაუშვეს და იმედისთანაც მქონდა ეგ გამოცდილება პარლამენტის წინ რომ რაღაცა მოვიდა და მაშინაც უთხარი რომ მეთქი ჩაგეწერები და კი ბატონო და გავა მეთქი პირობა შეგიძლია მომცემეთ და მაგასო პროდიუსერი გადაწყვეტს აი ხა ნახე ეს შეფასებამდე იგივე кейსი არარუსულ კანალს იყო და ну მაინც დავწერე რომ მივედი ერთ-ერთ ჟურნალისტთან ჩაგეწერები მეთქი და მე გადავწყვეტ ვინ ჩავწერა და ვინ არა კი ეგრევე გეუბნები რა ამ ადამიანსაც რა ვიცი ამდენჯერმე გავუმეორე რომ ამათ რო არ უნდათ ხა უამრავი ადამიანი იყო და ეს დასემა მიკროფონი და არ უნდათ რა ადამიანებს მით უმეტეს პოსტების მიმართ ხო იცი როგორი დამოკიდებულებაც არის და არ უნდათ რა ამ ადამიანებს რომ რაღაცა ინტერვიუ მიეცათ და მე ვუთხარი რომ მეთქი მე მოგცემ ინტერვიუს რა მე გიპასუხებდი ხო და მე არ მწერდა, არ ვიცი, აი რის მიხედვით არჩევენ სიმართლე რო გითხრა მაგას ვერ გიტყვი რა, ანუ აი რაღაცა მაქსიმალურად აი დარბიან ეს რაღაცა კამერებით, მაქსიმალურად ცდილობენ რომ რაღაც ისეთი ფაქტები დააფიქსირონ, რომელსაც ჩვენს წინააღმდეგ გამოიყენებენ მე და რაღაცა ძალადობრივად რო წარმოგაჩინონ და რაღაცა მოძალადე იქ ადამიანები იმედი რომ ავრცელებს რაღაცა ცურო ვიდეოებს ფაქტად ამდენი საერთოდ სიგიჟეა. ეს არის მაგით სარგებლობენ, იმიტომ რომ ეს ოპოზიციური არხები ჩვენ ვიცით, რომ რაღაც გარკვეულ ნაწილში მაღალმთიან რეგიონებში და ასე შემდეგ არ მუშაობს. და ეს საზოგადოებრივი მაუწყებელი რაც არის პოზიტივი, იმედი, ძირითადად ყველაზე დიდი დაფარვა რომლებსაც აქვს, მე მგონი რუსთავიერს არის მოხალ დაფარვა, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ აი დიდი დაფარვა რასაც აქვს. პირველი არჩევნები ჩვენებს სოფელში. რომელი სოფელია შენ? იმერეთი. აი იმერეთია?
აი მარტო აჩვენებს კარგად იმედი. საზოგადოებრივი მოუწყებელი არ აჩვენებს. უირას. არა და ეგ არის ანუ პირველი რაც უნდა აჩვენებდეს მთელს საქართველოში რეალურად ზუსტად ეგ ტელევიზია. მაგალითად იმედი მომეც. ჩვენი ბიუჯეტი ფინანსდება ხო? 15 მილიონი აქვს ბიუჯეტი. მაგალითად იმედი მომეცა სულ რომ აი სულ იქნებოდა ხალხის ეთერი. დაიაშა, რატომაც არ არსებობს მაღაზია ჯერ რამდენი ხანი ყოველდღიური აქცია მიმდინარეობდა საზოგადოებრივ მოუწყებელთან ხოლმე მარშებით რომ მოდიოდნენ რუსთაველზე ბრუნდებოდნენ და ერთი-ორჯერ რაღაცა პატარა შედეგს თუ მივაღწიეთ იმ კუთხით რომ ერთი-ორ ადამიანს დაუთმეს ეთერი მაგრამ ძირითად შემთხვევაში მაინც მაგრამ ეს ცალკე ეთერების დაშოვა იყო რა იცახმე რა არ გვაქვს ხალხის დატავა და მე ბოლოსა შემოწურდა ყველა ჟურნალისტი. ხო, კი, კადრები ნახინობს კი. ეცი რა არის უბრალოდ ეს რაღაცა მონოლოგის რეჟიმში საუბარს რა ის საკუთარ ტელევიზიებში ან ცალკე თუნდაც დავსხდებით ხოლმე და რაღაც ხალხს ველაპარაკებით. არ აქვს იმ ხელა ეფექტი, რა ხელა ეფექტიც ექნებოდა სიტყვაზე აი მე რასაც ძალიან დიდი ხანია ვითხოვ რომ დებატ სივრცეები უნდა შეიქმნას. ანუ განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები უნდა დასვა ერთ სივრცეში რომ საზოგადოებამ დაინახოს რეალურად სიმართლე რომელ მხარეს დგას აი ეს რომელ მხარეს უფრო მეტი არგუმენტია და აი ამ ყველაფრის გარჩევა რომ მარტივად მოახდინოს და არა რაღაცა პროპაგანდისტულად მედიებმა რო არ იმუშაოს ხო? თუმცა კარგად მუშაობს იმედის პროპაგანდა რომ არავინ არ ეწინააღმდეგება მოხდა. რეგიონში უმეტს უყურებენ. კი და ანუ შეწინააღმდეგებელი არავინ არ ყავს. ნახე დაჯდება აი გუშინას ლაივი იყო. კობახიძე იყო პირდაპირ ეთერში იმედზე და ესე დასხდებიან რაღაცა ეს რაღაცა კითხოს დაუსვან ჟურნალისტი ეს მაქსიმალურად პასუხს გასცემს ხო და არც ვიცი ჟურნალისტების სახელები გვარები ნორმალურად სიმართლე რომ გითხრა იმიტომ რომ ანუ ძირითადად მაინც აი საინფორმაციო შეიძლება იმ კუთხით უყურებ ხოლმე რომ აი კობახიძემ რა თქვა იმე რა თქვა ამა რა თქვა და ეს ჟურნალისტები რომ მაქსიმალურად ხოჭბას ასხამენ და მეც არაფერს არ აკეთებენ არც არის რეალურად არა სიახლეს არაფერს არ გაწვდის ჩვეულებრივი წლებია უკვე ერთი და იგივე იმეორება 13 წელი რა დრითი გაგეთქვა ნაცები დროსაც აი ეს მაგიტო ეს ხალხი რეალურად რომ ის განცდა რომ გაქვს რა იუნდობლობას რა იწვევს რომ აი არაფერი არ იცვლება ხო აი არაფერი არა ეგ რა რომ აი ნაცების დროს ის იყო ოცნების დროს ეს არის შემდეგი ვიღაცა მოვა ის იქნება ხო და ეგეთი დამოკიდებულება აქვს ხალხს რა სუდი ის არის რომ აი რაც უნდა ხელისუფლება მოვიდეს პოლიციელი ეგეთი იქნება ეს ყოფილი კოცები ეგ გადმოვლე რომელიც ყოფილი ნაცები არიან ხელისუფლებაში ხო და აი ეგ იწვევს უნდობლობას პირველ რიგში და მაგიტომაც გაჩნდა მაგის მოთხოვნა რომ აი ახალი სახეები და აი სუფთა სახეები ეგ ახალია საერთოდ ყველა გახარია აი ვერ გაიგებს ისარია ხო გახარია ცოტა გახარიაზე რომ დავიწყო ახლა ლაპარაკი დამიჯერე ძალიან შევწევს ძალიან ბევრი დააგროვა გახარიამ სათქმელი ზოგადად და ყველაზე მეტ უნდობლობას თუ იმე იწვევს ალბათ დღეს სწორედ გახარია პოლიტიკას ამრავი კითხვის ნიშანი გაჩნდა გახარიას გარშემო და ეს ლოგიკურიც არის რეალურად ეს კითხვის ნიშანი იმიტომ რომ თუნდაც დასაწყისი რო ავიღოთ ხო ეგ კიდე ცალკე ამბავია მაგრამ აი ოპოზიციაში რო გადმოვიდა თუნდაც მაგის დასაწყისი რო ავიღოთ რაღაცა ყველას აკავება მოხდა ამან გაასწრო მაინც ყველამ რაღაცა უარი თქვა ამან და ხაზარაძემ მაინც მიიღეს არჩევნებში მონაწილეობა საბოლოოდ საპარლამენტო სიები ყველამ ჩახსნა გახარია მაინც შევიდა გახარიას გუნდი შევიდა პარლამენტში ლელო არ შესულა არა გახარია შევიდა ხო და შესაბამისად ეხლა მით უმეტეს გახარია იყო ერთ-ერთი ის ადამიანი რომელიც აქტიურად მოუწოდებდა საზოგადოებას რომ ეხლა მნიშვნელოვანი ამბავი მიდის ქუჩაში და გამოდით და რეალურად თვითონაც არ იდგა ხოლმე ყოველდღე ხო ეს ხო არა ოპოზიცია ხო არა ოპოზიცია თავის დროზე უნდა მდგარიყო და თავის დროზე ოპოზიციის ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა რაც იყო რეალურად იყო აი როცა იკრიბებოდნენ და საერთო გეგმაზე იყო საუბარი რომ რაღაცნაირად შეთანხმებულიყვნენ და რაღაცნაირად ეს ერთმანეთში გადაკვეთის წერტილები ეპოვათ რა ეს იყო ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა რომელიც ბოლო პერიოდში ოპოზიციას ჰქონდა გაერთიანება უნდა მოეხერხებინა რაღაცნაირად რაც ვერ მოახერხა სამწუხაროდ რა და მაგას დიდი დაკვეთა საზოგადოებაში წინასაარჩევნო არაერთი კვლევა არსებობს მაგასთან დაკავშირებით რომ აი ოპოზიციისგან ყველაზე მეტად საზოგადოება რას მოელოდა ოპოზიციურ ამორჩეველზე მაქვს საუბარი ამ შემთხვევაში და
ყველა ცალსახად აფიქსირებდა იმას, რომ ერთიანობა ალტერნატივა არ აქვს და რამენერები უნდა გაერთიანებულიყვნენ, ერთიანი თუნდაც არჩევნებში ერთიანი სიით მიიღოს მონაწილეობა, რაც ვერ მოახერხეს და მერე უკვე ის უამრავი ადამიანი რო ქუჩაში დგას და ელოდება 4 ადამიანს როდის შეიკრიბება რომ გამოვიდეს და ხო გამოვიდეს და თქვას რომ აბა ეს არის კიდე და მოდი რა გავაკეთოთ და შენ ამას მაინც ვერ ახერხებ ну ეგ კიდე ცალკე უნდობლობას იწვევს რა თქმა უნდა და თან მერე გამოდიხარ და ერთმანეთისგან ხელის გაშორები წავიდა რაღაცა გახარია საბრალო და ვიღაცა ლეგო საბრალო და ვიღაცა ნაცვლ საბრალო და მოკლედ და საბოლოო ჯამში რეალურად არც კი გვიყვებოდნენ იქ რა მოხდა რაზე ვერ შეკითხდნენ რა ცხოვრდა გწოდნა და ელემენტარულ მაგაზინზე რაც ცხოვრდა ელაპარაკა რომ აი იდეა არის ეს რომ გავერთიანოთ ამის გარშემო მაგრამ აი ვერ თახვდებით იმიტომ რომ ამას ის უნდა რაღაც საბოლოო ჯამში რომელი აი დღემდე ვერ ხვდებით ჩვენ უნდა ვაღიაროთ რომ ოცნებამ ამ ოპოზიციას აჯობა ანუ ამ ოპოზიციამ რა ვიცი ვერც წინასაარჩევნო კამპანია ვერ ჩაატარა ნორმალურად ვერ ჩვენი ხმების დაცვა ვერ მოახერხა ვითომ მიუხედავად იმისა რომ ვერდებოდნენ რომ ყველა ნიმუშულიყავით არჩევნებზე და დაიცავდნენ ჩვენს ხმებს გაყალბება იქნებოდა შეუძლებელი და ასე აი ვერანაირი პირობა ვერ შეასრულა საერთოდ ვერც წინასაარჩევნო და ვერც არჩევნების მერე და ზუსტად ამიტომ არის რომ ანუ ეს ყველაფერი ხო იწევს მე რომ უნდობლობას არა აი როგორც არ უნდა გინდოდეს ახლა მე არაერთი მეგობარი მყავს რომელიც ღამეებს ათენებდა შუა ყინვაში ახალ წელსაც იქ შევხვდით შობასაც დაბადების დღეებსაც ყველაფერს შევხვდით ქუჩაში და ვეღარ კი არა აღარ გამოდიან და რაღაც ნაწილი საერთოდ ქვეყანაში აღარ არის რატო აღარ გამოდიხარ რაუბნები აი ეს იყო ბოლო რა ჩემ თავში რომ გადავწყვიტე რომ აი ესე პასუხობენ ზუსტად რომ აი ეს იყო ბოლო მომენტი რომ კი მოდი გავყვეთ ამ ოპოზიციას მაგრამ აი ხო ხედავ აი რა ვიცი რა რეალურად შევწვით რომ გავყვეთ სხვა ანუ იცი რა არის პოლიტიკური კონვერტაცია იმ რაღაცა პროტესტის ნებისმიერ შემთხვევაში უნდა მომხდარიყო და იმ მომენტში ჩვენი პოლიტიკური რაღაცა ელიტა ეგ იყო ანუ სხვა ალტერნატივა არ ქონდა ჯერ სიგიჟე ჩაატარეს პარლამენტში არჩევნები საპრეზიდენტო ეგ ცალკე ქართულმა უცნობამ ჩაატარა სხვამ ხო არავინ ასე რომ და ყველაზე გადაუბედს იყო რომ სკრინი გავრცელდა რომ აირჩიეს სასურველი კანდიდატი და მარტო ერთი კომისია ხო მარტო კი მარტო ერთი კანდიდატი ყავდათ იმიტომ რომ ოპოზიცია არ შესრულა არც პარლამენტში არ უიარებია ლეგიტიმურად და შესაბამისად კანდიდატსაც ვერ დააყენებდა რა გამოცხული რაც ლეგიტიმურად არ აღიარებ იმას ვერ აარჩევინებ კანდიდატს რომელსაც ლეგიტიმაციას მისცემ ხო ასე რომ ნუ სამწუხაროდ ვფიქრობ რომ ქართველი საზოგადოება ბევრად უფრო გავიზარდეთ ვიდრე ჩვენი პოლიტიკური ელიტა. ნუ ეს სამწუხარო არ არის იმ კუთხით რომ საზოგადოება უნდა იზრდებოდეს და ბოლო პერიოდში მით უმეტეს ნამდვილად რაღაც გვასწავლა. ერთადერთი რაც ვერ გვასწავლა ის არის რომ ერთმანეთს უნდა დავუახლოვდეთ რა ერთმანეთთან რაც შეიძლება ახლო კომუნიკაცია უნდა გქონდეს, რაც შეიძლება მეტი უნდა ვესაუბროთ შეურაცხყოფის გარეშე. ჩვენ ერთმანეთს თუ იმ ვამბობთ რომ გვინდა ისეთ ქვეყანაში ცხოვრება სადაც ერთმანეთის აზრს პატივს ვცემთ და დამოკიდებულებას, ხო? პირველ რიგში აი ესე პირადი კონტაქტებით და კომუნიკაციით უნდა დავიწყოთ ეგ ყველაფერი. სხვანაირად არ გამოვა, ანუ ერთმანეთის პატივს ვცემთ ჩვენ თუ არ გვექნება, ნებისმიერი პოლიტიკოსი და პოლიტიკური პარტია ამას გამოიყენებს შენს საწინააღმდეგოდ საბოლოოდ და უბრალოდ საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე. ხო და ამიტომ აი ქართველებმა უნდა დავიწყოთ ერთმანეთში პირველ რიგში კომუნიკაცია და ერთმანეთში საუბარი, ერთმანეთის აი გასაჭირის გაზიარება და მერე აი ერთმანეთის გასაჭირის რაღაცნაირად მოგვარების წყაროებზე შეჯერება და გავაძლიეროთ ერთმანეთი ერთი სიტყვით, რაც სხვანაირად გამოსავალი არ არსებობს. როდის დაიწყო საზოგადოებაში განცდა რომ არც ერთი პოლიტიკური მხარე აღარ არის ჩვენი მხარე? ხო, აი ძალიან რთული კითხვა. ეხლა არ ვიცი ვის როდის გაუჩნდა მაგის განცდა, მაგრამ სიმართლე რომ გითხრა მე აი წეგანს რომ საუბრობ საკრებულოს წევრი რო გავხდი, მე 2019-ში უკვე ქუჩაში რო გამოვედი, მაგის მერე მე არც ერთ პოლიტიკურ პარტიასთან კავშირი არ მქონია რა. ანუ აი მან მივხვდი, იცი რა იყო აი საკრებულოში რო ვიყავი მან ხო იყო ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებიც იყვნენ რა ნაციონალური მოძრაობიდან, ევროპული საქართველოსდან, პატრიოტთა ალიანსიდან და ლეიბორისტული პარტიას ყავდა კიდე ერთი წევრი თუ სწორად მახსოვს კი ლეიბორისტებს და მან რა დავინახე იცი რომ აი ამ ოპოზიციურ პარტიებს
ძალიან ხშირად ჰქონდათ ხოლმე რაღაც საკითხებთან დაკავშირებით პრობლემა, რომ აი ეს ცუდია. ხალხს ეს არ დაარდება პირიქით დააზარალებს, რაღაცა ის კარგს ვერაფერს ვერ მოყავს ასე შემდეგ, მაგრამ აი რო კითხავდი რომ აი რა არის ალტერნატივა. აი როგორ აი მე მithქვამს მაგალითად იყო ესეთი საკითხი რომ ცხეთ არის ზოგადად მწვანე ზონა არის UNESCO იცავს და ანუ 1000 ძეგლები გვაქვს ახლა ძალიან კარგად ვიცით ყველამ და მანდ იყო რომ ანუ ჯარიმა მშენებლობას რო დაიწყებ რაღაც გარკვეული დროში თუ არ დაასრულებ ამ მშენებლობას კონკრეტულ დროდან მოცემული მერე ჯარიმდები ხო და ანუ იქიდან გამომდინარე რომ ბოლო პერიოდში იმ დროს მომრავლდა ეს დაწყებული და დაუსრულებელი მშენებლობები ძალიან რაღაცა იერსახის დამახინჯებაზე მიდის იქ თემა და ეს საერთაშორისო ორგანიზაციებიც მე უკვე რაღაცა ზონების მიღებას გთხოვენ რა ამასთან დაკავშირებით და იქ წავიდა საუბარი იმაზე რომ ჯარიმა იყო კვადრატურზე თუ არ ვცდები 30 თეთრი და მოდი გავზარდოს 50 თეთრამდე ხო და ამაზე მახსოვს რა ძალიან დიდი აი საკრებულოს ხტომაზე აი ძალიან დიდი აუზაურება ამ თემას და ოპოზიციური სპექტრი განსაკუთრებით აი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ვინც იყო სხვათა შორის სევდია უგრეხელიძე არის თუ გადიდია საკმაოდ გამოცდილი ქალბატონია მერიაში მუშაობს კი საკმაოდ გამოცდილი განსაკუთრებული ქალბატონი არის და სევდია უგრეხელიძეს განსაკუთრებით ჰქონდა რა მაგაზე პრობლემა და იმდენად აი დიდი დისკუსია მოყვა მაგ ყველაფერს და რაღაცა თან ეხა 29 კაცი რო არის საკრებულოს წევრი და ხო ხდები იქ რა შეიძლება მოხდარიყო რაღაცა აყალმაყალი ასე შემდეგ და უბრალოდ ერთი რაღაც ვკითხე რომ მეთქი მეც გეთანხმებით მეთქი ხო მეც გეთანხმებით მეთქი არ მომწონს მეთქი არ ვარ მეთქი რა ვიცი მაინც და მაინც იმის მომხრე რომ გინდა თუ არა ჯარიმის ოდენობა გავზარდოთ უბრალოდ მეთქი ალტერნატივა შემოგთავაზეთ მეთქი რა უკეთესი რა შეიძლება იყოს რომ ამის პრევენცია მოახდინო ხო აღიარებთ მეთქი რომ ეს პრობლემური საკითხია კიო პრობლემური საკითხია ხო და აი ალტერნატივა შემოგთავაზეთ მეთქი როგორ შეიძლება გადაიჭრას და მე მოყვებით მეთქი რა იმიტომ რომ არ ვარ მეთქი მეც მომხრე ჯარიმის გაზრდის საკრებულოს ბოლოს გიპასუხებო და აი უკვე საკრებულოს ბოლოსკენ იყო წასული რაღაც მანიშნა რომ მივაქცია რაღაც მოპირდაპირე მხარეს იჯდა თითქმის რა მოგვიждით და ესე უვალორი მაგი დაიყო და აი ხა ვიფიქრეო და ვერაფერი ვერ მოვიფიქრეო უკეთესი ვერსია ხო და აი მაგ დროს არაერთი შემთხვევა იყო ეს ხა ერთი მაგალითი მოგიყვანე რა და ეგ უკვე გიჩენს განცდას იმის ან ვერაფერი ვერ მითხრა საერთოდ და ეგ უკვე ანუ გიჩენს იმის განცდას ადამიანს რომ აი ეს პარტიები იმისთვის კი არ არიან რომ რაღაცა იფიქრონ იმაზე რა შეიძლება ამ ქვეყანას გამოადგეს რა ალტერნატივა შეიძლება რომ არსებობდეს და ასე შემდეგ არა მხოლოდ აი რომ რაღაცნაირად ერთმანეთის წინააღმდეგობაში რომ მოვიდნენ უბრალოდ და აი რაში გამოიჭირონ ერთმანეთი ის კი არა რომ რაღაცა აი ხო შეიძლება აი მაგალითად ახლა ამერიკაში არჩევნები რომ მორჩა ტრამპმა რომ გაიმარჯვა რა ვიცი ახლა მოწინააღმდეგე მხარე მიულოცა გამარჯვება და როგორ შეიძლება დაგეხმაროთ რა ვიცი სამომავლოდ ნებისმიერ რაღაცა მხარე ხო ანუ თანახმავართ რომ ნებისმიერ რაღაცა ამ ქვეყნისთვის ჩვენთან მიდის აი ზუსტად რა ხო შეიძლება რომ ბიჭო აი გავიგერო შენ რაღაცა ევროპასთან კარგი კავშირი შენ ამერიკასთან გაქვს შენ აზიასთან გაქვს შენ თუნდაც რა ვიცი გაქვს ამ რუსეთთან ხო გჭირდება უეჭველი რუსეთთან ეხა ნებისმიერ შემთხვევაში გჭირდება რომ რაღაც კომუნიკაციაში მინიმუმ შესრულები ვიყოთ ხო იმიტომ რომ ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორია და ეს უნდა დავიბრუნოთ ხო და ეს კავშირები რო გაქვს თუნდაც იმ რაღაცა ირანულ თუ არაბულ სამყაროსთანაც ხო რაღაც ხო შეიძლება რომ deep state-თან ხო შეიძლება რომ რაღაცა ერთად იმუშაოთ ამ ქვეყნისთვის საჭირო რაც იქნება ის წამოიღოთ ყველა მხრიდან აი ხო მარტივია რა ისინი რომ ერთმანეთს არ ჭამდნენ რა ვიცი როგორც აღმოჩნდა ყველა მხარეს ვიღაცას რაღაცა კომუნიკაცია აქვს და შესაძლებლობა იმისა რომ საქართველოსთვის ჩვენი ქვეყნისთვის სასარგებლო თუნდაც ინვესტიცია იქნება ეს თუ რაღაცა დიპლომატიური რაღაცა გადაწყვეტილება იქნება თუ ჩართულობა თუ აი რა ვიცი იქ რაღაც სადმე გაწევრიანება აი უამრავი სარგებელი შეიძლება რომ მივიღოთ ხო მეგობარაგზე რა შეკითხოთ მეგობარაგზე არ ვიცი რა მეგობარაგზე რა გითხრა იმდენად გაიწელა დროში ეს ყველაფერი იმდენჯერ შეიცვალა თვითონ დამოკიდებულება ამ მეგობარი აქტის მიმართ და არ ვიცი მე ზოგადად ესეთი რაღაც ძალიან დროში გაწელილი პროცესების მიმართ ცოტა ნაკლები სანდოობა აქვს სიმართლე რომ ვიტყვი თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ რა საბოლოო ჯამში კი მესმის ეს გარედან ველოდებით რაღაცა მხარდაჭერას
და სტრატეგიული პარტნიორები, ვინც ბოლო 10 წლების განმავლობაში აღასნაირად დიდი ბრძოლით მართლა შევიძინეთ, აუცილებელია რომ ჩვენ ხარში იდგნენ, ხო, ამოგვიდგნენ და რაღაც მათი ზურგიც გქონდეს და მათ დახმარების იმედიც გქონდეს, თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, საბოლოო ჯამში ის პრობლემა და ის საკითხი ხარ ჩვენს ქვეყანაში ხდება, მაინც ჩვენი ქართველების მოსაგვარებელია. ამიტომ ეს ყველა უნდა გავიაზროთ და უფრო მეტი პასუხისმგებლობა უნდა ავიღოთ საკუთარ თავზე. და არ უნდა იყოს მართლა ეს დაჭმა და არა, ეგ უნდა დავასრულოთ რამენაირად რა, არ ვიცი, ეგ ძალიან დიდი სენია, რომელიც გჭირს და რომელიც ეს ცუდი რა არის, რომ ამ პარტიებს შორის აი ესეთი აგრესიული რაღაცა შეურაცხმყოფელი დამოკიდებულება მე საზოგადოებაზე გადმოდის. და საზოგადოებასაც ძალიან უყვებს და ამიტომ პირველ რიგში ეს პარტიები უნდა მიხვდნენ თვითონ რომ ეს საზოგადოებისთვის და ქვეყნისთვის არ არის სასარგებლო. მე ყოველთვის ხშირად გამიკრიტიკებია პარტიული ლიდერები იმის გამო რომ არასდროს არც ერთი არ გამოსულა და საკუთარი ამორჩეულს არ მოუწოდებია რომ აი ეს ერთმანეთის მიმართ შეურაცხმყოფელი ლანძღვაგინება და ეს დამოკიდებულება კარგი არ არის. შაშან მეც გავაკრიტიკა რომ აი სად ხარ? რატომ არ ხარ ხალხის გვერდით მეთქი? არ არის ეგ კარგი რა, აი ელემენტარული ხა იქ მოწოდება რომ გააკეთონ პარტიულმა ლიდერებმა რომ რაღაცა ხალხო მესმის რომ ეს რაღაცა განსხვავებული აზრი არსებობს, მაგრამ ნუ მივაყენებთ ერთმანეთს შეურაცხყოფას, ვისწავლოთ ერთმანეთთან რაღაცა. ეს საკლია ოპოზიცია. კი, თვითონაც აკლია ერთმანეთთან ურთიერთობაში. ხო, აი ეს უნდობლობას კიდე რაც იწვევს, აი წარმოიდგინეთ თვითონ ამ ოპოზიციურ ლიდერებს ერთმანეთი გალანძღული ნაგინები, ავიცი ანუ მე უცებ აღმოჩნდება ხოლმე რომ აი რაღაცა თითქოს ერთად დადგებიან და მე ამ ხალხსაც აღარ ჯერა რომ აი რავი ამათ ერთად ხო კი მაგას ვიძახი ერთ-ერთი მიზეზი ეგაა რომ აი რავი ეხა ალეკო ელისაშვილის ის თუ გახსოვს ხაზარაძეზე სულ მოახშე რომ ეძახა და ის და მე გამოვიდა და ხელი ჩამოართვა შესაძლოა შევედი ისო უნდა იკადრო მართლა თვალებში როგორ იყურებ ძალიან ალეკო მოусმინოთ ერთმანოთ ალეკო როგორ გადასკოთ ბანკირების და ხალხის ყლეფავებისგან რა უნდა ბატო ჯაფარი და მიმეორებ შენ მე შენ გეუნები რა არ გაიარო ჩვენ გვერდზე სად არ გაიარო ხალხთან საქმე არა იმის რა ქვია 20 უნდა ბევრი რამე მეშლება ბევრი რაღაც შემეშალა აგერ პირველად ვეუნები მამუკას ბოდიშს არ მომიხდია მე მისთვის ბოდიში მივედი მეთქი ბოდიშის მოსახლეად არ მოდივარ ხო ბოდიში მაო უშენოდ გამომივიდა ძალიან მაგრამ შხამავს უსინდისო იყო ის ეთერია იმის ნახვა არ მინდა ქოცებმა ხო იცოცხლე ატრიალეს და ატრიალეს ბოდიშს ვიხდი კაცურად ქართულად და სახელმწიფოებრივად აი მეთქირისთვის რა აი ხო და მაგიტო აღარ ჯერათ რა და მაგიტო ვფიქრობს ეს ხალხი რომ ყველა იყიდე. აგური ის არის кейსი. ეხლა მეც ბევრი მიწერს ხოლმე რომ აი იმედია არ გაიყიდები შენც და რაღაცა ეგეთი ხო რომ იმიტომ რომ აი თუნდაც ალეკო ელისაშვილზე აი რომ ავიყოთ რომ კახალმა კაცმაც რო უთხრა რომ არ გაგვიცრუა რომ იმედებიო ხო ცოტა სხვა ფაქტია უფრო მასშტაბი პირველზე იყავი არ ვიცი რომ სამყაროთან დღის ამბებში რომ ყველას ხონდა ის მოდესა და ხაზარაძეს კი გააკრიტიკა იმ ეთერში ძალიან კარგად მახსოვს სწორად რომ ყველა უნდა მოიწვიანო ხო შეიძლება ეხა არ მახსოვს კონკრეტულად რომელზე ამბობ იმიტომ რომ ნუ რამდენიმე ეთერში ვიყავი სადაც ზოგადად ნუ ოპოზიციის მიმართ ძალიან კრიტიკული კითხვები მაქვს რა დღემდე და მაშინაც ალბათ გავაჟღერე ყველაფერი და აუცილებელია ეს რომ პირველს მოუწოდა რომ მე მგონი იმას იძახია ხო იმას იძახი მე მგონი შენ რომ აი დებატსების შექმნაზე ვუთხარი და ძალიან რთული არისო რომ ოპოზიცია დაითანხმო ზოგადად და მაშინაც ვუთხარი რომ მეთქი ვინც არ დათანხმდება უბრალოდ მაგასაც საჯაროდ იტყვით რომ აი არ უნდა რომ განსხვავებულ აზრთან ერთად რაღაცა დაჯდეს დებატ სივრცეში ვთქვა ხო ან რატო უნდა იყო მაგის წინააღმდეგ ეხლა ეს ცხოვრება არის შეჯიბრებათა პრინციპის დამყარებული და ეს ნებისმიერი პროფესიონალი რო ხარ მეორე პროფესიონალს რატო არ უნდა დაუჯდე რატო არ უნდა ელაპარაკო ხო ხალხის გასაგონად ხო და აი ეგეთი რაღაცები მოკლედ არ ხდება და აუცილებელია რომ ხალხმა ეგ მასიურად მოვითხოვოთ რომ ჭირდება თვითონ საზოგადოებას ეგ საკითხი და რაღაცნაირად გადაუჭრათ. თამაგო კრიტიკის მიმართ დაუნდობელი რეაქცია. სად გადის ხარი კონსტრუქციულ კრიტიკასა და ნარატივის მიზანმიმართულ გაკოტრებას შორის?
ხო, აი კრიტიკას რაც შეეხება, ნახე, ჩემი ძირითადად აი კრიტიკის ფორმა არის კითხვებს ვამხოლმე, რომ აი რაღაც რომ აინტერესებს, მე ვერსად ვერ მოისმენთ, არ არსებობს ჩემი კომენტარსაც ვერ ნახავთ, ეგეც რომ ვინმეს შეურაცხყოფას ვაყენებ. ან გამორიცხულია რა, რამე უწნაწორი სიტყვა რომ გამოვიყენო, არ არსებობს რა, ეგ იმიტომ რომ ვფიქრობ, საბოლოო ჯამში პირველ რიგში იმას ვფიქრობ, რომ ერთიანობა მაინც რაღაც მომენტში ჩემს გარდაუვალია და აუცილებლად მოგვიწევს, რომ ამ ქვეყნისთვის ერთად დავდგეთ. და აი ამ ერთად დგომის მომენტი რომ დაგვიდგება, რაღაცა ერთმანეთის მიმართ ის განცდა არ უნდა გქონდეს, რომ ჩვენ წარსულში ერთმანეთს შეურაცხყოფა მივაყენებთ. იმიტომ რომ ქართველისთვის აი შეურაცხყოფა მაინც ხო იცი რომ სხვა ერი ვართ რა, საზღვარგარეთაც რომ ცხოვრობდი, რეალურად აი ეს დამოკიდებულება რომ ერთმანეთს იქ რაღაცა შეუძლიათ ეს რაღაც სიტყვები მიაძახონ, საქართველოში ეგრე არ ხდებოდა არასდროს, ყოველ შემთხვევაში მე რა პერიოდში და რა გარემოშიც გავიზარდე, ესე რაღაცა უცხო ადამიანს შეურაცხყოფას თუ მიაყენებდი, ნებისმიერ შემთხვევაში არ არსებობს რომ იმას გაემართლებოდი რა. და აი ეს კრიტიკის მეუღებლობა ჩემი აზრით პირველ რიგში გამოწვეულია იმით, რომ დღეს რაღაცა იმ შეურაცხყოფის ფორმით კრიტიკაზე არის ძირითადად ორიენტირე გავლებული რა, რაღაცა ირონიული დამოკიდებულება, რაღაცა შეურაცხყოფელი დამოკიდებულება და ეს უფრო კრიტიკაზე ორიენტირებული კი არ არის, აი დამცირებაზე ორიენტირებული რაღაცა. კრიტიკას თუ ახსენებ, წარმოვიდგინე რომ ნაჩი არის. ანუ კრიტიკას თუ ახსენებ, უკვე აი კრიტიკაზე როცა მიდის საუბარი, ყველას ისეთი განცდა აქვს, რომ ეს უნდა იყოს აი რაღაცა შეურაცხყოფაზე მიდიხარ ნებისმიერ შემთხვევაში, აი ჩაგრავ, ამუნათებ, რაღაცა აი გინდა რომ დაამცირო. ხო, ანუ რეალურად, ანუ აი მე მაგალითად ეხლა მაშინ 4 ოქტომბერსაც რომ ჩავერთე და რაღაცა კითხვები რომ დავსვით, თუნდაც ორგანიზატორები, ვინც ორგანიზატორებიდან მოიხსენიებდნენ თავს იმათ მიმართულებით, აი ბევრი ოპოზიციური მხრიდან წამოვიდა იქ დამოკიდებულება, რომ აი რატო აკრიტიკებდა, ციხეში არიან და დამუნათება და ასე შემდეგ და რეალურად ანუ იქ ღალატზე იყო საუბარი, იქ რაღაცა იმაზე იყო საუბარი, რომ ვიღაცამ რაღაც გეგმა არსებობდა და ვიღაცამ ჩაშალა და ქართულ ეთნობას მიუტანა ენა თუ რა ვიცი და რეალურად კითხები ხომ უნდა დასვა რომ ვინ გააკეთა იქ ხომ უნდა ვიცოდეთ ვიღაცა ფაქტია რომ ორმაგ თამაშს თამაშობს ან გონია რომ ჩვენ ხარ ეს არის და სინამდვილეში თურმე რაღაცა ქართულ ეთნობის წისკუზია მოხდება ერთი ეს ლუკაცინსა ძაძამია ის ბავშვი ხო რომელმაც ხო ну არის რა რეალურად ეხლა პროტესტის მხარემაც დაუშვით შეცდომები და ზუსტად აი ეს კრიტიკის ჯანსაღი კრიტიკის ნაკლებობა რასაც რის გამოც ვერ ვიაზრებთ არ ხდება იმ შეცდომების გადახარშვა რომელსაც ვუშვებთ ხო და ზუსტად ეგ არის რა მთლიანი ამბავი რომ აი როცა კრიტიკის მიმართ განსხვავებული აზრის მიმართ მეუღებლობა გაქვს ეს დიდი დამოკიდებულება გაქვს ანუ კრიტიკა ეს დამუშავება ზოგიერთ პოლიტიკაში ხო, აი არ ვიცი რა გითხრა რა. კიდევ ერთხელ ვამბობ რომ დანაშაულად ძალიან კარგად იცი რომ დანაშაული არ არის, უბრალოდ ვფიქრობ რომ როცა რაღაც კრიტიკულ კითხვებზე პასუხი არ გააჩნიათ, მაქსიმალურად ვცდილობენ რომ რაღაც აი მაგით არიდონ თავი, რომ აი ხო. შევით ოცნების ლაში. მაგაც საერთოდ რა ვიცი. ზოგადად ანუ აი ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ადამიანობა. აი ეს ადამიანური დამოკიდებულება, აი ადამიანურ სახეს უნდა ინარჩუნებდე ნებისმიერ შემთხვევაში, მით უმეტეს, როცა აი ესეთი დიდი პასუხისმგებლობა აქვს საკუთარ თავზე აღებული და ესეთი რაღაცა დიდ მართლა საზოგადოებრივ საქმეს ხარ შეჭიდებული და იქიდან ეს ლანძღვაგინება, რაღაცა ვიღაცის დამცირება, რაღაცა შეურაცხყოფის მიყენება, ვიღაცაზე გაკეთება ხამაგაზე ალკოჰოლის საშუალება სილა გააწნა თუ გახსოვს მიმდინარეზე. და მე ეგ საქციელი ნამდვილად არ მომეწონა, ვერ მოვუწონებ რა მე ქალბატონმა თაკომ კითხა 30-იან წლებთან დაკავშირებითო და გაიმეორა ამ საკითხში თინა ბოკუჩავა შეკითხვაც ანდრი რა დავაბოთ ხა ეგ ჯერ ერთი აი ქართველობას რომ ამბობენ ხოლმე, რავი ქართველობაში წარჯდება კაცო ვიღაცასთან თუ ჩხუბი გინდა რაღაც უცებ გვერდიდან არ უნდა მიუხვდე და ხო ანუ ჩემთვის მეუღებელი საქციელი რამე მესმის რომ ხო
მე მესმის რომ ანუ ეგეთ საქციელსაც რაღაცა პოპულისტურად და ცოტა ის გასაპიარებლად და რაღაცა ეგეთი ამბებისთვის იყენებენ, მაგრამ ჩემთვის ეგეთი საქციელი მიუღებელია პირდაპირ ვამბობ, მით უმეტეს ახლა ადამიანი რომელიც დგას და რაღაცა სიტყვით გამოდის. არ მოგწავს? ხო, ანუ ზუსტად ეგ იყო მანდაც, ხო, დგას, ლაპარაკობს, რა ვიცი, იმ მომენტში არ მახსენდება რომ რაღაცა ან შეურაცხყოფას აყენებდა ლეკოელის ან რაღაცა ეგეთი, მგონი საერთოდ სხვა რაღაცა ისაუბრობდა, ხო? და უცებ არსაიდან, ხო, მოკლედ არ ვემხრობი, კი, ნამდვილად არ ვემხრობი, უნდა ვთქვა, მიუხედავად იმისა, რომ აი მესმის რა მე ვაკრიტიკებ ქართულ ოცნებას და ქართული ოცნება, რა ვიცი, კიდევ ერთხელ ცალსახად ვამბობ, აუცილებლად შესაძლებელია ის სისტემა, რომელიც ჩვენს მართლა დიქტატურაში ვართ უკვე 13 წელი. ამისთვის აუცილებელია რომ ერთად დავდგეთ, მიუხედავად ამისა, რომ ალეკო ელისაშვილიც ამ შემთხვევაში მაგმხარეს არის, რომ იბრძვის ასე თუ ისე ქართულ ოცნებას, მე მაგ საქციელს ვერ მოვუწონო. მაგათაც თუ ყოფილიყო რა, აი მესმის რა, აი, რა ალეკოზე ყოფილიყო, მაშინ გავამართლებთ, მაგრამ კაც რომელიც გას ლაპარაკობს და არ გიხება რა. ხო, მან როგორ არის, თუ მაგ შემთხვევაშიც, ანუ თუ რაღაცა ქართული ოცნების პოლიტიკოს აქვს პასუხისმგებლობა, რომ მოიქცეს ადამიანურად, გამოიჩინოს ადამიანობა და მით უმეტეს გაითვალისწინოს ის პასუხისმგებლობა, რომელიც საკუთარ თავზე აქვს აღებული და ის, რომ ამ ყველაფერს საჯაროდ აკეთებს და საჯაროდ როცა რაღაცას აკეთებს, მის საბაძი უნდა იყოს ყველასთვის, ხო, პატარადან დაწყებული, დიდით დამთავრებული, ხო? შესაბამისად, ანუ ეს პასუხისმგებლობა ერთიანად ვრცელდება, როგორც ქართულ ოცნებაზე, ისე ოპოზიციურ სპექტრზე, ხო? ამიტომ, ხო, არ ვიცი, ყველა რა თქმა უნდა თავისი გადმოსახედიდან საზღვრავს ყველაფერს, თუმცა მაგ კონკრეტულ ქმედებას მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ნამდვილად ვერ გავაკეთე. რა განიშნავს ქუჩაში დგომას თუ იდეის საერთოებრივ ერთობაში ყოფნას? რა თქმა უნდა, ქუჩაში დგომას არ ნიშნავს ერთიანობა, თუმცა ერთ-ერთი გამოხატული ფორმა შეიძლება იყოს. აი, ბოლო პერიოდის აქციებმა რაც გაჩვენა, ის არის, რომ ჩვენ ერთად შეიძლება ვდგავართ ქუჩაში, მაგრამ ერთი ძალიან დიდი შემთხვევაში გვაქვს რაღაცა ფასეულებრივი განსხვავებები, რაც საბოლოო ჯამში, აი, კრიტიკულ მომენტებში ერთიანობას ვერ იწვევს. ამიტომ, ნუ იდეის გარშემო ერთიანობით იწყება პირველ რიგში ერთიანობა და ამ შემთხვევაში აქციების დაწყების იდეა ის იყო, რომ არ იყო სხვათა შორის ახალი არჩევნების დანიშვნა ან რევოლუცია ან რაღაცა ქართული ოცნების შესვლა, ხო, აქციის დაწყება პირველ რიგში გამოიწვია კობახიძის განცხადებამ ევროკავშირთან მე მაგას მოყვა გაგზავნებდი, მაგიტომ ამბობ, რომ იქ რო თავიდანვე ზოგი მე აღმოჩნდა, რომ იქ არჩევნების გამო იყო გამოსული, ზოგი იმის გამო იყო გამოსული, ზოგი ამის გამო იყო, საბოლოოდ ერთი იდეის გარშემო არ ვეყავით ყველა გამოსულები და დღემდე ეგ პრობლემა გვაქვს. რა, როდესაც მოთხოვნა ის ლიდერი ზუსტად მაგის გამსაუბრებელი იქნებოდა, რომ რაღაც საერთო იდეის გარშემო გავერთიანდებოდით და ჯერჯერობით აი ეგ პრობლემა ნამდვილად გვაქვს. რა, ყველავთ ხვდებით იმაზე, რომ ბევრი რაღაც არის ჩვენ ქვეყანაში შესაძლებელი, ყველავთ ხვდებით იმაზე, რომ ქართული ოცნების პოლიტიკა არ არის ამ ქვეყნისთვის რაღაცა მომგებიანი პოლიტიკა, ასე ვთქვა და ის რომელიც ქართულ ხალხსა და ქვეყანას ჭირდება, თუმცა კი, ну ეგ კიდე მალე არ მოხდება, თუმცა ანუ პროცესიც კი რო უკვე დაწყებულია და მაგაზე საუბარი, ეგ უკვე ძალიან მტკივნეული ამბავია რა, ანუ არ შეიძლება ასეთი დიდი მონაპოვარი გქონდეს, პირიქით რაღაცა მთელი მსოფლიო იმაზე უნდა ვიბრძოდეთ მოსახლეობა პირველ რიგში, სხვა რაღაცა პოლიტიკოსების პოლიტიკური ინტერესები არ ვიცი როგორ არის, მაგრამ ამის მიუხედავად მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი ადამიანისთვის მსოფლიოში რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანია გახსნილი საზღვრები, ხო? და როდესაც ამ ეტაპამდე მიდიხარ და აი ამ დიდ მიღწევამდე, რომ მე არ დამოვიწყდება 90-იანების ბავშვი ვარ და ის ვიზები რო გჭირდებოდა და რამხელა პრობლემა იყო ქართველების თუნდაც რაღაცა საზღვარგარეთ წასვლა, ხო? და ამხელა მიღწევა ცხოვრებაში, რომელიც პირველ რიგში ჩვენს მომავალ თაობა სტუდენტებს ადგენდა და ეხლა კიდე ერასმუსზე წავიკითხე, რომ არა, მე-12 კლასი არა, ერასმუსი არის პროგრამა, რომელთაც სტუდენტები მიდიან საზღვარგარეთ როგორც გასვლითი პროგრამა, ისე მთლიან საბაკალავრო, სამაგისტრო და ასე შემდეგ პროგრამებსაც აფინანსებს. საჯარო ისტორიასთან, ანუ სავარაუდოდ კერძო დეტალები არ წამიკითხავს, მაგრამ სავარაუდოდ კერძო უნივერსიტეტებთან კიდე დატოვა და საჯარო უნივერსიტეტებთან გააუქმა.
როგორც მივხვდი რა, იმიტომ რომ არის გაქცევა ნანახი კანონი რომ ანუ დირექტორის მიბრძვის გარეშე რეპეტიტორთან დამატებით შეიძლება მოხდება. ხო მაგაზე ამბობენ რომ არ არის ანუ ეგ მაგაზე გააკეთა განცხადება იმან რა ქვია. არაერთმა რა ქართული ოცნებიდან და თქვეს რომ ნუ ეგ არ შეესაბამება სიმართლეს. ეგ ხო არ შეიზღუდება რეპეტიტორული საქმე რომ მასწავლებელსა და მეც ვფიქრობ რომ მასწავლებლებს მაქსიმალურად არ შეეხებიან იმიტომ რომ სამწუხაროდ მასწავლებლებს აქტიურად იყენებენ როგორც აგიტატორებს როგორც წინა საარჩევნო ისე არჩევნების დღეებში და თავს რო ვთქვათ კი მაგათი ძირითადი რეალურად ეგ არის რა აი ჩვენც ხო და რა ვიცი ხო ყველასთვის ცნობილია რომ ადმინისტრაციებიდან განსაკუთრებით მასწავლებლებს საბავშვოების აღმზრდელებს იქ რაღაც აქციისთვის დაჭირდებათ თუ რაღაცის დაჭირდებათ მაქსიმალურად წნეხის ქვეშ აქციები რამდენიმე მასწავლებელიც არის რომელიც ამ თავრობას უწინააღმდეგება იმან დიდმა გორდელაძე რომ მე თუ მკითხავ ძალიან ბევრი არის უბრალოდ აი კიდე ერთხელ ვამბობ რომ კი იმიტომ რომ აი ესეთ გაჭირვებაში რთულია ეხლა რა მით უმეტეს ძალიან მარტივად შეუძლიათ მასწავლებელი გამოუშვან სამსახურში კი აი ია კერძაია გავიხსენოთ სკოლის დირექტორი აი ქართული ოცნების ფაქტურად მოკლულია იმიტომ რომ არ ჩაერთო აგიტაციაში და აი გული შეტევით გარდაიცვალა ხო და აი ეს არის რა წარმოიდგინე ანუ რამდენად სანერვიულოსთან ერთად ძალიან დიდი წნეხის ქვეშ არიან რა კიდევ ერთხელ ვამბობ ეს ადამიანები და არ ვიცი რა მაგისთვის კიდევ უფრო ცალკე უნდა ვიბრძოლოთ რომ აგერ უკვე ემიგრანტების უფლებების დასაცავი გაგვიხდა და ვერ ვიცავთ ერთმანეთს ადამიანები რაც სამწუხარო ფაქტია სამწუხაროდ ვერ ვიცავთ ერთმანეთს და აი ეს უნდა გამოვასწავლოთ რომ მაგიტომაც აი ერთმანეთში კომუნიკაცია აი თავისუფლება რას ნიშნავს თუ ყოველი არჩევანისას იძულებული ხალხი ხოლმე არსებული მაგრამ არასასურველი იცი რა არის ანუ ერთია რომ რამდენად თავისუფალი ხარ საკუთარ არჩევანში ეს არჩევნებთან დაკავშირებით მკითხე თუ ზოგადად მე ზოგადად არჩევნა ხო ნუ ზოგადად ხა მე თუ მკითხავ ინდივიდუალურია თავისუფლების განცდაც ყველა ადამიანი თავისებურად აღიქვამს გარდა რაღაც ძირითადი შემთხვევებისა და აი არჩევნების კონტექსტში თუ აი რადგან ისე ჩამეკითხე რომ აი რა არჩევანის რა რეალობის წინაშე ვიდექით ამ არჩევნების პირობებში ხო შეიძლება ჩვენ თავისუფლები ვიყავით საკუთარ არჩევანში თუმცა სასურველი არჩევანი ამ შემთხვევაში არ არსებობდა და ამიტომაც გვიწევდა რომ ვიღაცის წინააღმდეგ უფრო მიგვეცა ხმა ვიდრე ვიღაცის ასარჩევად და ესეც ნუ ეს იმას არ ნიშნავს რომ თავისუფლები არ ვიყავით არჩევანში თუმცა სასურველი არჩევანის არარსებობა რომ პრობლემა იყო მაგაზე ძალიან დიდი ნაწილი საზოგადოების მე დარწმუნებული ვარ რომ თანხმდებით რა და ის განცდა როცა გაქვს ადამიანს რომ შეიძლება შენი გადაწყვეტილების გამო რაღაცა ზიანი მოგადგეს და მაგის გამო თავისუფალი არ ხარ გადაწყვეტილებაში ვერ იღებ თავისუფალ გადაწყვეტილებას ეგ უნდა იყოს პირველი ნიშანი და რაღაცა ამოსავალი წერტილი იმისა საკუთარ თავში რომ რაღაცა წინააღმდეგობა უნდა გაგიჩნდეს იმის მიმართ რაც შენს გარშემო ხდება თუ აი რაღაცა შესაძლებელია და აი ამას პირველ რიგში უნდა შეეწინააღმდეგო რა ვიცი მაგიტო ვამბობ რომ თითოეულ ადამიანმა მაინც საკუთარ თავში უნდა გავიაზროს ეს ყველაფერი და საკუთარ თავში უნდა გადაწყვეტოს სად იწყება მისთვის თავისუფლება და სად მთავრდება და სად გადის ეს ხაზები ხო შემაჯამებელი კითხვა უნდა გისვა თუ საზოგადოების ხმას მართლა ვუსმენთ შენ როგორ ფიქრობ დღეს ყველაზე ჩუმად რომელი ხმა დარჩენილი ყველაზე ჩუმი ხმა არის იმ ადამიანების ხმა რომლებიც აი როგორ ვიტყვეთ მაშინ რომ აი დღეს თუ ვინმეს ხმა არის მის პირველ რიგში იმ ადამიანების ხმა არის მის რომლებსაც ეს დამოკიდებულება აქვს მე პოლიტიკაში არ ვერევი აი ყველაზე დამღუპელი დამოკიდებულება რაც არის აი აპოლიტიკური ვარ ხო აი ყველაზე დამღუპელი დამოკიდებულება რაც არის ზუსტად რომ აი მე პოლიტიკაში არ ვერევი და აი რას ნიშნავს პოლიტიკაში არ ვერევი ანუ პოლიტიკა არის ყველაფერი ანუ მაღაზიაში რო საჭმელს ხო ჭამ ანუ პროდუქტებს ხო ყიდულობ ხო გჭირდება
სამსახური ხო გჭირდება დაბალი ანაზღაურება რო გაქვს რა ვიცი პოლიტიკა ანუ დღეს რო შეხვალ და პური ლარი ღირს და ერთ კვირაში ლარი დაუცი პოლიტიკა აი სიგარეტი რომელიც ახლა რა ვიცი ხა პენსია რო 20 ლარით იზრდება და იმათი ხელფასი 1400 ლარით ეგ პოლიტიკა რა ვიცი აი მასწავლებლებზე ვსაუბრობდით და ყველა აქციაზე რა ვიცი ახლა როცა მოუნდებათ სადაც მოუნდებათ იქ რო შეუძლიათ წაიყვანონ და მასწავლებელი როგორ შეიძლება აგიტატორად აქცია ანუ ეგეც პოლიტიკა აგერ ახლა საზღვარგარეთ რო ჩვენს თანამოქალაქეებს ხმის მიცემის უფლებას უზრუნავენ ეგეც პოლიტიკა რა ვიცი რა შეარერე ვერაყალბებენ და ვერაყალბებენზე მეტად რა არის იცი ამბავი მე ვიდეო ჩავწერე გუშინ ლაივში ვიყავით უბრალოდ და იქ თქვი ანუ ნახე საზღვარგარეთ მყოფი ქართველი მოქალაქეები არიან ის ადამიანები რომლებზეც გავლენა არ აქვთ იმას ხო ვერ ეტყვი რომ სამსახურს დაკარგავ იმას ხო ვერ ეტყვი რომ რაღაც სოციალური დახმარება შეგიჩერებ იმას ხო ვერ ეტყვი რომ რაღაცა ელემენტარული ბენეფიტი სახელმწიფოს გადააცა აი რა უზობს ცოტა ხნის წინ ქალბატონთან იყო ინტერვიუ რაღაცა ჩემი ქმარიო რეპრესირებული იყოო წინამთავრობის მიერო და მაგის გამო 7 ლარი მაქვს დანამატია პენსიონერი ქალი იყვეს ხო და სიმართლე უნდა ვთქვა რა ვქნა შუა თუ უნდა თუ ადგენო და რაღაცა შემიწყვეტა მე 7 ლარიც მაგ 7 ლარით რა უნდა გავაკეთო და თქვენ არა გამორიცხე რომ მომავალ სოფლიო ჩანიშნონ არჩევნ ყველაფერი მაგისკენ მიდის რავი მე ეგრე ავიღე ჯერ ერთი რომ ამეთ კონსტიტუციური უმრავლესობა ნებისმიერ შემთხვევაში უნდა პირველ რიგში 78 მოხდეს ამოსაღებად რომელიც ევრო ინტეგრაციას გულისხმობს და ამასთან რა ვიცი პარტიებს აუქმებენ საზღვარგარეთ ჩვენს მოქალაქეებს ხმის მიცემის ხო რა ვიცი სხვა რისკი შეიძლება ეს ნაბიჯები იქნეს გადადგმული არ ვიცი ცოტა ხნის წინ პაპოშმა გააკეთა თუ რომელიღაცამ გააკეთა რომ 4 წელიწადში უნდა ჩამოვიდნენ წელიწადში ერთხელ ჩამოვიდნენ ხო ნუ ეგ კიდე ცალკე აბსურდი გუშინ იმაში პირდაპირ ეთერში იმედის კობახიძე მას თქვა რომ ამ ადამიანებს ზეგავლენა ეს ადამიანები ზეგავლენის ქვეშ არიან მოქცეულები ხო ძალების მიერო ხო და ერთი დღეს რომ ჩამოვიდნენ ამ ქვეყანაშიო საკმარისი იქნება იმისთვის რომ შეაფასონ რეალურად სიტუაცია და რა ეხა ეს გავლენა ამ ერთ დღეში ადგილ-ადგება და წამოვა იქ დარჩება და არ ჩამოყვება თუ ან რა ვიცი შეიძლება აქ ცხოვრობ მთელი ცხოვრება და არჩევნებამდე 2 კვირით ადრე გავფრინდი იმაში რა ქვია საზღვარგარეთ რა ვიზა ნაკლებად ვიცი რა ხდება ამ ქვეყანაში რატო გადამიწყვეტა რო არ ვიცი ანუ რადგან 2 კვირით ადრე მომიწერო რაღაცა პრობლემები შემოქმნა ცხოვრებაში სამსახური მე ვერ ვიშვები ნორმალური ანაზღაურებით იქ რაღაცა დედა მყავს მისახედი მამა მყავს რაღაცა ბებია პაპა 1000 ვიღაც არის იმით უმეტეს პენსია რა არის ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ხო ეს მარტივი ხო არა რომ წამოხვიდე სამსახურიდან რომ ერთი დღე გამოთავებ საქართველოს ხო არა რა ჩახვიდე არა ეგ არის კიდევ ერთხელ ამბობ ჩემი აზრით და ხო ის არ დავასრულე რომელიღაცამ თქვა რა აღარ მახსოვს ახლა ტყუილი რო არ გამომივიდეს და გვარი არ ამერიოს რომ აი ხვალაც რო დავნიშნოთ არჩევნებიო გავანადგურებთ ამ ოპოზიციას რა იმდენად ხო ვაჯობებთო და ჩემი აზრით მაგის სამზადისი არის დაწყებული ასე რომ ნახოთ რა იქნება რამდენად გამართლდება ჩემი პროგნოზი კი ბევრი რაღაც მოხდება დასასრულის დასაწყის უკვე მე რამდენად ბევრი რაღაც მოხდება კიდე ჩემი აზრით რაც უფრო და უფრო მეტ ხალხს დაგვაერთიანებს და ნუ გჭირდება რა რაც უფრო მალე ვიზამთ მაგას ჩემი აზრით უკვე საკმარისზე მეტი მოხდა იმისთვის რომ დავინახოთ რამდენად უსამართლო გარემოში ვცხოვრობ და რამდენად იმდენად გათამამ და ასე ვიტყოდი ეს სისტემა რომ თვითონ შეიძლება რომ კარზე მოგვადგეს უკვე პიროვნება კი ხმას თუ არ ამავიღებთ უკვე ყველას დაგვიჭერენ კი ერთად უკვე ვეღარაფერს ვეღარ გვიზამთ სათითაოდ ყველას მოგვეროდნენ სახიობები ყველა მუშაობა არ ექნება პროფესიას არა და ხედავთ კიდევაც ანდრო ჭინაძე მზია მაგალ ხალხს რა უქმნებ ჯერ ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ არც სქეს არც პროფესიას არც ასაკს არაფერს მნიშვნელობა არ ექნება თუ ერთად არ ვიდგებით გამორიცხული და შევეშვოთ საბოლოოდ სვედეთ დაჭვალ და სახელი ქოსინაც მართლა
ერთმანეთის პატივისცემა უნდა დავიბრუნოთ რა მესმის აგერ რაღაცაზე განსხვავებული აზრი გექნება შენ რაღაცაზე მე მექნება რა მოხდა მე ვილაპარაკოთ ამ ყველაფერზე ხო განვიხილოთ რაღაცა შენმაჯობებ არგუმენტირებულად მე უნდა დაგეთანხმო მე გაჯობებ შენ უნდა დამეთანხმო და ესე საინტერესო არ ადამიანს და როდესაც ჩვენ იცი რა არის როდესაც ერთმანეთს შეურაცხყოფის ენით ველაპარაკებით და ეს რაღაცა ირონიული და დაჩაგვრავს ერთმანეთის ხო ანუ მაგ შემთხვევაში შენ მე უკვე აღარ მომისმენ ისევე როგორც მე შენ აღარ მომისმენ ამის გააზრებას აღარ დავიწყებ რა მთელი ჩემი ყურადღება იქნება იმისკენ ვიმართო რომ ამას ჩემი დამცირება უნდა და ნებისმიერ შემთხვევაში წინააღმდეგობა ჩამერთვება იმის მაგივრად რომ მოვისმინო და რეალურად გავიგო რატო ფიქრობ ასე ხო და ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ სწორი ენით აი პატივისცემის გამომხატველი ენით ვესაუბროთ ერთმანეთს და კონფასი სიცოცხლეა კი ნამდვილად ტელევიზიაში აი ძალიან მადლობა საინტერესო საუბარი გქონდა მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის მადლობა ეს კვირით დაგეშტობებით ძალიან კაი ხო რა